ამერიკის შეერთებული შტატების სტრატეგიული მოკავშირეები არიან კუვეიტი, საუდის არაბეთი, ბახრეინი, კატარი და ასე შემდეგ. იცით იქ რა ცხოვრების დონე და როგორ განვითარებული ქვეყნები არიან, ესე იგი არაბული სამყაროს ქვეყნები. მე მინდა ჩვენს მაყურებელს შევახსენო, რომ აი ავიღოთ საუდის არაბეთი. საუდის არაბეთში არის სიკვდილი დაჟა. აი ჰომოსებს და LGBT-ს კანონი პროპაგანდა აკრძალულია. იცით როგორი სიკვდილის დაჟა არის? ქვით ჩაქოლვა არის. ქვით ჩაქოლვა. 63 ქვეყანაში არის აკრძალული ერთსქესიანთა ქორწილები და 8 ქვეყანაში სიკვდილი. მე რატომ მოვიყვანე ეს მაგალითი, იცით რომ ეს ქვეყნები არიან უერთგულესი მოკავშირეები ამერიკის შეერთებული შტატების ამ ქვეყნებში. ბახრეინში დგას მეხუთე ფლოტი ამერიკის შეერთებული შტატების. საუდის არაბეთში და კატარში არის საავიაციო ბაზები. ანუ რითი თქმა მინდა, რომ მისი ერთგული მოკავშირეები არიან. იქ რატო ვერ უბედავენ ვერაფერს და რატომ არ თხოვენ, რომ სიკვდილი დაჟა იქ, აი ასეთ LGBT პროპაგანდაზე და გადახრებზე. აი ამას არ აკეთებენ, იმიტომ რომ ისლამმა დაიცვა თავის ზნე, ღირებულებები და ფასეულობები და ისლამმა არ შემოუშვა თავისთან ამერიკანიზაცია და ვესტერნიზაცია. უდიდე ცხოვრების დონე თქვენ ყველამ ძალიან კარგად იცით რა ცხოვრების დონეა კატარში, კუვეიტშიც და საუდის არაბეთშიც, ხო? მაგრამ პირველ რიგში კანონებს საუდის არაბეთში დღესაც შარიათის კანონი მოქმედებს. აი ამის თქმა მინდა, რომ აი საქართველოსთან დამოკიდებულებაში უბრალოდ გული მწყდება, რომ ყველა ისე გვიყურებს, აი როგორც იცით, აი აგდებულად, აი შენ არ უნდა მიიღო. მოთხოვეთ იმ 63 ქვეყანას, სადაც აკრძალულია და 8 ქვეყანას, სადაც სიკვდილი დაჟა. ხო თქვენი ერთგული მოკავშირეები არიან ამერიკის და ევროკავშირის. რატო არ თხოვენ? და მაინც და მაინც საქართველოს თხოვენ, ხო? აი ესეთი დამოკიდებულებაა უბრალოდ, აი ძნელია, იცით, აი გული მწყდება, რომ როდესაც ქვეყანაზეა საუბარი და აი ესეთი, ხო? ასე